მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს გაშლა, ასე თემაზე. რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან და რა შანსები გამოჩნდება ისევ? ვნახოთ. რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან? ნახოთ აბა წარსულში. თქვენი გულისყვეტა ალბათ აი ამ შანსების გაშვებასთან დაკავშირებით. ნახოთ აბა. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა კარტი, აბა ნახოთ. თქვენ ხედავთ სიცრუეში. ნახეთ, მოტყუებული, იმედგაცრუებული, ხო? აშკარად ჩანხართ აი ასე. Რომ აშკარად შანსები გაქვთ გაშვებული ხელიდან. იცით რა არის? Ახლა ეს არის ერთგვარი გამოცდა, ერთგვარი გაკვეთილი გაიარეთ თქვენ. აი შანსი რომ გაუშვით ხელიდან, ხო, ალბათ არ იყავით მზად თქვენ იმ პერიოდში, რომ გამოგეყენებინათ ეს შანსი სათქვენოთ. არ იყავით მზად. ვერ განჭვრიტეთ შორს, ვერ ჩაწვდით სიღრმეებში ამ შანსის სიღრმეებს ვერ ჩაწვდით. არ ქონდათ იმს გამოცდილება, გესმით? ამიტომაც სამყარომ წაიღო უკან. Ai amas ქვია უკვე გამოუყენებლობა, თქვენ ვერ გამოიყენეთ ეს შანსი. Ვნახოთ აბა როგორ ხედავთ? Როგორ ხედავთ? Ai ამ შანსის გამოუყენებლობით თქვენ რა დაგაკლდათ? Აბა ვნახოთ რა დაგაკლდათ. Ეს არის პაჟის კვერთხები. Ну, ესე იგი, აქ ჩანს ბედი. ბედი გაგიშვიათ ხელიდან. Როგორც ჩანს. Საუბარი იყო ამ ბედზე, მაგრამ ნუ რაღაც რაღაცებს მიაქციეთ ყურადღება, რაღაც რაღაცებს ძალიან ჩაუღრმავდით ზედმეტად, იმაზე არც უნდა გაგემახვილებინათ ყურადღება და აღმოჩნდა ის, რომ თქვენმა აი ამ მიდგომებმა პირიქით თქვენვე შეგიყვანათ შეცდომაში. Ანუ იმედ გაცრუება გაქვთ, გესმით? Იმედ გაცრუებული ხართ თქვენ აი ამ რაღაცა შანსთან დაკავშირებით. Ფაქტიურად ეს ეხება თქვენს ბედს. Კი ბატონო, ვნახოთ, აბა კიდევ რა შანსი ჩანს, აბა რა შანსი კიდევ? რა გაგიშვიათ ხელიდან? ა ბატონო, ჩანს აქ კიდევ აი რაღაც. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს, იცით? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს რაღაცა პრობლემა. თითქოს, აბა მოდით ვნახოთ, ეს რასთან დაკავშირებით არის? ცხრიანი ყვავი, რვიანი ყვავი, ჯანმრთელობაზე საუბარი. ეს არის ერთი წამით, ეს არის რვიანის კვერთხები და აგრეთვე ცხრიანის კვერთხები. ეს არის ფიქრები, ემოციები, ნერვიულობა, გამოუვალი მდგომარეობა. გამოუვალი მდგომარეობა. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით? რასთან დაკავშირებით? ეს არის სახელმწიფო სტრუქტურასთან დაკავშირებით, სამსახურთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. Ჩანს თქვენი ნერვიულობა, თქვენი ფიქრები და გინდათ რომ რაღაცნაირად გამოძვრეთ ამ სიტუაციიდან. ესეც ერთგვარი შანსია, რომელიც თქვენ ვერ გამოიყენეთ, გესმით? რაღაცა შანსი ვერ გამოიყენეთ თქვენ და აი ამ შანსის გამოუყენებლობაზე თქვენ ერთგვარი სტრესი გაქვთ მიღებული. ესე იგი, ეს რაღაც შანსი ფინანსებთან დაკავშირებით, აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით, უფრო სამსახური, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი და თქვენი ნერვიულობა. თქვენი ნერვიულობა, ასე ვთქვათ, კრახი. ესე იგი, ეს მეორე შანსი, მეორე შანსი, რომელიც ვერ გამოიყენეთ თქვენ ცხოვრებაში. ხო, ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, კიდევ რაღაცებია სათქმელი. Კიდევ რა შანსი გაუშვით ხელიდან? Იმიტომ რომ ცხოვრება გრძელია, ხო, ეს სიცოცხლის ხაზი. Რაღაცები ხდება, რაღაცა მოვლენები, სიტუაციებს გავდივართ, რაღაც განსაცდელებს გავდივართ. Ვნახოთ, აბა კიდევ რა ჩანს? რა გაგიშვიათ ხელიდან? აბა ვნახოთ. ვნახოთ, აბა. ეს არის ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები. Აქ ჩანს ისევ რომანტიული, სიყვარული, სიყვარულის საკითხი, რომელიც გაგიფრინდა ხელიდან, რომელიც თქვენ ვერ გამოიყენეთ. Აქ ჩანს აგრეთვე მონეტები. ეს არის ხანგრძლივი რომანტიული შეხვედრა, რომელიც დასრულდა, ასე ვთქვათ, კონფლიქტით, ჩხუბით.
თქვენ ესეც ვერ გამოიყენეთ, ესეც გაუშვით ხელიდან, ეს ვარიანტი, ეს შანსი. Კიდევ ნახოთ, აბა კიდევ რა გაგიშვიათ ხელიდან, აბა ნახოთ რა შანსი. Რა შანსია გაშვებული, აბა ნახოთ 10-იანის თასები და 10-იანის თასები, კი ბატონო, კვერთხების დედოფალი და 9-იანის კვერთხები. 9-იანის კვერთხები. Აქ შანს ესეთი სიტუაცია რა სიყვარულთან დაკავშირებით, აი რაც ეხება რომანტიკულ ურთიერთობას, ხო? Აი თქვენ ხართ ძალიან სკეპტიკურად. Ან და იცით რა არის? Აი ძალიან უღრმავდებით, რაღაცა ზედმეტად ამუქებთ და აბუქებთ სიტუაციას, გესმით? Აი იმას ესეთი ცხვირი აქვს, ამას ესეთი თვალი აქვს, იმას ესეთი ლაპარაკი აქვს, იმას ესეთი აზროვნება აქვს, იმას ესეთი მიდგომა აქვს ამ საკითხ. Აი ძალიან ზედმეტად აქცევთ ყურადღებას. Თითქოს თქვენ იყოთ იდეალური. Იცით რა, არავინ არ ვართ იდეალურები. Ყველას გვაქვს რაღაცა ნაკლი. Tu gindat rom ragaza bets etziot. Tu gindat rom bets etziot, kho? Ragatsaze unda dakhujot tvali. Ar sheizleba ase qvelaperze gamokideba. Ar sheizleba ase qvelapris gartuleba. Iolat shevkhedot tskhovrebas, kho? Iolat, imitor imdenat khan moklia, tsuti sopeli. Ise srapat gadis dro, ise srapat rom ai არ ვიცი, პირდაპირ მოხედვასაც რო ვერ ვასწრებთ, ისე გადის დღეები, წუთები, საათები, წლები. Ამიტომ თუ გინდათ რომ რაღაცას ეწიოთ ცხოვრებაში, ყავდეთ შვილები, ქმარი, ოჯახი, შვილიშვილებს მოესწროთ, მათ სიხარულს მოესწროთ, ამიტომ გირჩევთ, შემოკარგო რომ თუ გინდათ რომ ბედს ეწიოთ, დაოჯახდეთ, ხო? Აი ნუ იქნებით კონფლიქტურები, ნუ შეუქმნით თქვენს პარტნიორს სცენებს, ეჭვიანობის სცენებს, რაღაცა კონფლიქტურ ხელოვნურ სცენებს ნუ შეუქმნით, ეს იყავით პოზიტიური, ესე ტკბილი იყავით, ტკბილი. გამოასხივეთ სიყვარული. სითბო შეუქმნით ადამიანს. Არა მარტო თქვენს პარტნიორზეა საუბარი, საერთოდ ზოგადად. საზოგადოებაში სადაც იტრიალებთ, ხო, აი პოზიტივი გამოასხივეთ, იმიტომ რომ რასაც თქვენ როგორ ენერგიასაც გამოასხივებთ, ხო, იგივე დაგიბრუნდებათ სარკისებული პრინციპით, ბუმერანგის პრინციპით, რასაც ძალიან ხშირად ვისმენთ ხოლმე. ბუმერანგის პრინციპი სამყაროდან როგორ ენერგიებსაც გამოასხივებთ, იგივე დაგვიბრუნდება. როგორ ჩვენ მოვექცევით ადამიანებს, ისე მოგვექცევიან. Და ესე. Ეხლა ვნახოთ, აბა კიდევ ნახოთ, ერთი ორი არკანი ამოვიღოთ, კიდევ ნახოთ რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან, აბა ნახოთ. Აი აქ ამოვიდა ჯოკერი და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ შეგიძლიათ მოვლენების მართვა. Იცით რა არის, შეიძლება რაღაცა სიტუაციის წინაშე აღმოჩნდეთ, რომ აი და უკვე უნდა დაუჯახდეთ. Აი უკვე უნდა მოხდეს თქვენი ბედნიერება, თუნდაც პირად საკითხებში, თუნდაც ფინანსებთან დაკავშირებით. Აი ეს არის უკვე უნდა რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ და ამ დროს რაღაცა ფუჭდება რაღაცა საქმე. რაღაცა გემართებათ, რაღაცა დაბკოლება ჩნდება, გესმით? Აქ ჩანს თქვენი მაგიური ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, მაგიური ზეგავლენის ქვეშ. Ეხლა ნახეთ, ეხლა პირდაპირ მნიშვნელობით ნუ გაიგებთ ამას, რომ თითქოს ვიღაცა მაგია გაგიკეთათ ან რაღაცა. Არა. Შეიძლება თქვენ ყავდეთ მოშორნე ადამიანი ან ადამიანების ჯგუფი, რომლებიც შორიდან მენტალურ დონეზე, ენერგოინფორმაციულ დონეზე აბინძურებდნენ თქვენს ბიოველს. Აი ამ შორით, ქვეცნობიერად. Შეიძლება თვითონ ეს არ ცუნდოდეთ, მაგრამ აი გაიფიქრა თქვენზე ცუდი, всё, მორჩა, თქვენგან წამოვიდა ნეგატიური ენერგია და იმან დაიწყო დაზიანება უკვე თქვენი ენერგოინფორმაციული ველის. Გესმით? თუ ასეთი ადამიანები არიან მრავლად, მაშინ მით უფრო მეტი უარყოფითი ენერგია მოდის მათგან, გესმით? Ამიტომ ყოველთვის ეცადეთ, რომ ასეთი ადამიანების რიცხვი იყოს ცოტა. Აი ასეთი მოშორნე ადამიანების.
tu dai nahatro, vigața ceta iset tvalzegi urept, eca detru mastan dat pot urtir toba. Gesmit? An ragața uhidot patara saciucari, ant kbilat daela paragot, moglet amistan adamieneptan eca detru kbilat i ot. Mecat getuit, ceai hutet mteri, mteri ceai hutet, tu gindatrom gadarcet ai misgan amosuliam uarqopiti energie bisagan. Gesmit? Da, tu când ase miagțevt medic armat ebas, ყველა perși absoluturat, როგორც pirat ურთიერთობაში, ასევე ფინანსურ საკითხებში. Dai მეგობრეთ თქვენი მტრები, პოზიტიურად განეწყვეთ ადამიანების მიმართ. Თქვენ არიცით, ვის გულში რა ტრიალებს, ხო? Ვის ტვინში რა ტრიალებს. Ამიტომ ყველას მიმართ იყავით ძალიან პოზიტიური, რომ არავინ არ დაუშვას თავის თავში, რომ რაღაცა ბოროტება გაგიკეთონ. Ან რაღაცა ბოროტული აზრი გაივლონ თქვენს წინაში. Იმდენად კარგად მოეკეცით ყველას. Გესმით? Აი თქვენი მნიშვნელოვანება უფრო მაღალ დონეზე აწიეთ, გესმით? Აი ურთიერთობებში. Და დაე მისაბაძი იყავით თქვენ სხვებისთვისაც, რომ აი თქვენ ესეთი კარგი ხართ და მან არ უნდა მისცეს თავისავს უფლება, რომ თქვენ რამე ცუდი გაგიკეთონ. Გესმით? Ხო, რაღაც აი ძალიან მარტივი პრინციპია, ხო? Არ არის ეს რთული გასაკეთებელი. Pirikit, თქვენთვისაც კარგი იქნება და მათთვისაც კარგი იქნება, რომ თქვენ დაანახებთ წეშმარით ნამდვილ ნორმალურ სიკეთეს, კეთილად მოქცევას, რომ მათაც აი ესეთი დამოკიდებულება ქონდეთ თქვენთან. Აქ ჩანს, ხო ხედავთ, ხელი შემშლელი, მაგიური აი ესეთი ნეგატიური ჩარევები თქვენს ცხოვრებაში, აი ამ ადამიანების მხრიდან. Კიდევ გეუბნებით, შეიძლება მათ ეს არ ქონდეთ ესე მიზანმიმართულად, რომ აი ამას და ამას ესე ავურიოთ ცხოვრება ან რაღაცა. Მაგრამ ქვეცნობიერად, ქვეცნობიერად მოდის თქვენგან აი ეს ნეგატიური აზრები, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც აზიანებს თქვენს ბიოველს. Ხო, აღარ გავიმეორებ ახლა, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ასეთი ადამიანების მიმართ, რომ აი აიცდინოთ თავიდან აი ესეთი ნეგატიური ზეგავლენები. Ახლა ჩვენ გადავიდეთ რა შანსები გაუშვით, ნუ მეტნაკლებად ჩამოვთვალეთ. Მოდით ახლა ვნახოთ რა შანსები გამოჩნდება ისევ. Რა შანსები გამოჩნდება ისევ, აბა ვნახოთ. Რო იგივე შეცდომები არ დაუშვათ, ხო? Რა შანსები გამოჩნდება, აბა ვნახოთ. Aba vnachod, chemuk argebo, ra shansebi gamochndeba isev. Rvianis guli. Rvianis guli, vnachod aba. Tskhrianis rakvia imas. Ak chans rvianis guli da tskhrianis monetebi. Ki batono, shemdeg ganvagzot, ese igi chven saugrobt ekhla, ra shansebi modis da რა შანსები არ უნდა გაუშვათ ხელიდან, გესმით? Რა შანსები გამოჩნდება ისევ? Რა შანსები გამოჩნდება ისევ? Აი აქაც ჩანს ისევ მაგიური ზეგავლენა, რომელიც თქვენ მოყვებათ წარსულიდან. Ну, აი ვერ მართავთ თქვენ ამ სიტუაციას, თქვენ უნდა შეიცვალოთ. Თქვენ უნდა შეიცვალოთ ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ იყვნენ მოშურნე ადამიანები და იქნებიან ისევ მოშურნე ადამიანები, გესმით? Თქვენ თუ არ შეიცვალეთ, ეს მოშურნე ადამიანები ისევ იქნებიან და ისევ გაძლიერდება ეს რაღაცა უარყოფითი ენერგიები მათგან. აქ ჩანს თქვენი სასიყვარულო სფერო, პირადი ასე ვთქვათ სფერო, სადაც ჩანს თქვენი ასე ვთქვათ თქვენი ცხოვრებიდან გასვლა პიროვნების, თქვენ ცხოვრებიდან გასვლა და თქვენი მარტო ყოფნა და უკმაყოფილება, გესმით? უკმაყოფილება და აქაც ჩანს მაგიური ზეგავლენა. სიტუაცია, რომელსაც თქვენ ვერ მართავთ, გესმით? თქვენ არ გაგაჩნიათ აი ეს მიდგომა, ის სადავეები, არ გაგაჩნიათ, რომ თქვენ ეს სიტუაცია მართოთ თქვენი ინტერესებით. არ გაგაჩნიათ ეს მიდგომა. ან რაღაცა ვიშლით ხელს. Მოკლედ შანსი არის ასეთი, მომავლიდან თქვენს პირად სფეროში, პირად საკითხებში გამოჩნდება პიროვნება,
რომელიც აი რაღაცნაირად თქვენ ახლა გაფრთხილებული ხართ ახლა ამ ინფორმაციით. გაფრთხილებული ხართ რომ თქვენ სიტუაციას ვერ მართავთ, მაგრამ ახლა ამ ინფორმაციით თქვენ ახლა უნდა გაითვალისწინოთ ეს, რომ შეიძლება მოხდეს ასეთი სიტუაცია. Არის ალბათობა, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. გესმით? Აბა ვნახოთ ახლა. Აი ნახეთ, ემოციური გარღვევა ჩანს. Აბა რა ვქნა ახლა, როგორ გავალამაზო ახლა ეს ინფორმაცია? Ეს ელოდება ადამიანს, ვინც ახლა მე მისმენს. Ემოციური გარღვევა ამ პირადი ურთიერთობის რღვევასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ, პერსპექტივა, რამდენად შეგიძლია თქვენ რომ შემოაბრუნოთ ეს სიტუაცია სათქვენოდ. Სათქვენოდ. Პიროვნება, რომელიც დაუშვათ როგორც საყვარლის სტატუსით არის თქვენ ცხოვრებაში. Da, რამდენად შეიძლება რომ აი ეს საყვარლის სტატუსით აი ეს პიროვნება გარდაიქმნას მაგალითად მეუღლედ. Აი ვნახოთ, აბა სერიოზული ურთიერთობა, აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა სერიოზული ურთიერთობისთვის. აქ ჩანს ერთი წამით კარგად ავჩე ხო არქანები. ესე იგი ერთი შეხედვით ჩანს ურთიერთობა საკმაოდ არამყარი და საკმაოდ საეჭვო. Და ვნახოთ აბა რა პერსპექტივა ჩანს აქედან, რამდენად შეგიძლიათ თქვენ ეს ურთიერთობა შემოატრიალოთ. ესე იგი საუბარი არის მომავლის პერსპექტივაზე, მომავლის შანსებზე, შანსზე, ერთ-ერთი შანსი. Ვნახოთ, ეს არის პირველი შანსი, მომავლის პირველი შანსი. Ვნახოთ. Რამდენად შეძლებთ თქვენ, რომ აი ეს შანსი გამოიყენოთ სათქვენოდ. სათქვენოდ. შვიდიანის, ეს არის შვიდიანის თასები. თქვენ იმის მაგივრად, რომ იმოქმედოთ და რაღაცაი მთელი მობილიზაცია და მთელი ბერკეტები აამუშაოთ, თქვენი ქალური თუ არ ვიცი, ხა თუ მამაკაცი მისმენს, არ ვიცი. თქვენ დიპლომატია თუნდაც, იმისათვის რომ შეინარჩუნოთ ადამიანი, თქვენ ამ დროს ოცნებობთ. Ოცნებობთ, თქვენ ხართ ოცნებაში, რომ ეს პიროვნება დარჩეს თქვენს გვერდით. ოცნებით ქვეყანა არ აღშენებულა, ოცნებით არაფერი არ გაკეთებულა. გესმით? შეიძლება ვიოცნებოთ, კი ბატონო, როგორ არა ვამბობ ხოლმე, რომ ვიზუალიზაცია, მაგრამ ეს არის სიტუაცია, როცა ქმედება საჭირო, გესმით? მოქმედება საჭირო აქ და არა ოცნებები. ეს უკვე ხდება ეს მოვლენა და ამ სიტუაციაში თქვენ უნდა იმოქმედოთ. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ახლა ეს სიტუაცია. სიტუაცია, სადაც ნახეთ, აი ეს სხვათაშორის ტაროში აი ეს არკანი მოიაზრება როგორც ორგულობა, ღალატი, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში მოდით კარგად გადმოვცეთ ეს, კარგი ინფორმაციით წავიკითხოთ. ეს არის ნუ ძალიან დიდი სიხარული, კი ბატონო. აბა რასთან დაკავშირებით არის ეს სიხარული ამ ურთიერთობაში? ვნახოთ, აბა ვნახოთ, 10-იანის თასები. კი ბატონო, თითქოს შემოტრიალება ჩანს ამ ურთიერთობაში. ძალიან კარგი, თქვენი ოცნება ღმერთმა ქნას, რომ ისე შემოტრიალდეს და ისე იმოქმედოს, როგორც ვიზუალიზაციის პრინციპით, აი ჩვენი ოცნებები რომ მატერიალიზდება, ხო? თქვენ ნახეთ, აი სულგულებია, ერთადერთი აი ეს გამოჩნდა მაგიურიზე გავლენა, რომ თქვენ არ შეგიძლიათ სიტუაციის მართვა, ხო? და აი ეს ნახეთ, აი ეს ემოციური გარღვევა, რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია ჩანს. კონფლიქტური სიტუაცია. თითქოს პიროვნება დააპირებს თქვენგან გასვლას, თქვენი ცხოვრებიდან გასვლას, მაგრამ მერე ხდება რაღაცნაირად, თითქოს აი ეს სამი არკანი უკვე ათბობს რაღაცა სიტუაციას. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. რა ხდება? აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ექვსიანის კვერთხები ამოვიდა აქ. ექვსიანის კვერთხები. აბა რასთან დაკავშირებით არის ეს მიგრაცია, ეს რაღაცა დეკორაციები, რაღაცა აა საუბარია. საუბარია, იცით, დღისით, რაღაც აი ამ ურთიერთობა თითქოს დიალოგი გამართება. კიდევ შეგახსენებთ, ეს არის მომავლის შანსი, რომელიც თქვენ არ უნდა გაუშვათ ხელიდან. გესმით? ჯერჯერობით მივდივარ და აი რაღაც გიჭირთ. გიჭირთ, რომ ეს სიტუაცია სათქვენოდ წამოიყვანოთ.
ასეთივე სიტუაცია ქონიათ თქვენ წარსულშიც, რომ რამდენიმე შანსი თქვენ ვერ გამოიყენეთ და ასეა მომავალშიც. Რაღაცა შანს თქვენ ვერ იყენებთ, წვალობს კარტი. Გესმით? Რაღაცა უჭირს, რომ რაღაც საბოლოოდ კარგი პასუხი დადოს. Აქ ისევ ამოდის შვიდიანის კვერთხები. Თქვენი ძალის ხმევა ჩანს. Რაღაცნაირად შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, რაღაცნაირად გაიტანოთ, რომ იყვნეს ურთიერთობა და მიიყვანოთ ბოლომდე, დაოჯახებამდე, გასერიოზულებამდე, რომ გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა. Პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია, არასერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას და რომ იყვნენ ცალიფეხი აქვს განზე, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, გესმით? Ამ დროს თქვენ ეჭიდებით ამ ურთიერთობას, რომ რამენაირად შეინარჩუნოთ, გესმით? აი ეს ბრძოლები გაქვთ, გესმით? წინ მომავალში ეს ბრძოლები გელოდებათ. Მოდით ახლა ვნახოთ სხვა ტაროც მოვიშველიოთ. დასტა, ტაროს დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები, რომელიც ძალიან გავს აი ამ კარტს თავისი მნიშვნელობით და უფრო კიდევ მეტია. აბა ვნახოთ, როგორი განვითარება იქნება მომავალში, აი ამ შანს, აი ამ პიროვნებასთან თქვენს ურთიერთობას და მინდა გითხრათ, რომ აი ბეწვის ხიდზე გადიხართ თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა აი ბეწვზე კიდია რა, ძალიან დიდი ძალის ხმევა გჭირდებათ, რომ რაღაცნაირად შეაკავოთ ეს პიროვნება და არ გავიდეს. Კიდევ გეუბნებით ადამიანი, რომელიც არასერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას, თუმცა თქვენ გინდათ მასთან ოფნა. აბა ვნახოთ, ურთიერთობის შეკავება, ურთიერთობის გაგრძელება, პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელება. აი აქ ჩანხართ თქვენ, როგორც ეტყობა ქალბატონზე ვსაუბრობდი ამდენ ხანს, ეს ჩანხართ თქვენ. Თქვენ ხართ ძალიან ისეთი შეყვარებული ქალბატონი, ემოციური ქალბატონი, ახალგაზრდა. აქ ჩანს სხვათა შორის ფინანსურად, ნუ ნორმალურად გრძნობთ თავს. Საკუთარი თავის ფასი იცით და შესაბამისად, ნუ იცით, პატივმოყვარეც ხართ, რატომაც არა, პატივმოყვარეც ხართ და არ გინდათ, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და სხვა თუ არაფერი, იცით რა არის, გენანებათ აი ის დრო, ის ენერგია, რაც თქვენ ჩაგიდვიათ აი ამ პიროვნებასთან ერთად, ნუ აი თანაცხოვრების პერიოდში. Შემდეგ ვნახოთ, პერსპექტივა მაინტერესებს ახლა, აი ამ შანსის, ამ მომავლის შანსის, რაც ეხება პირად ურთიერთობას. ნახოთ პერსპექტივა. პერსპექტივა. ეს არის ექვსიანის მონეტები. აქ არ არის გამორიცხული, რომ იყოს დიალოგი დღისით, დიალოგი ამ პიროვნებასთან, სერიოზული დიალოგი თქვენი ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ, აბა რამდენად სერიოზულად მიუდგება ამ საკითხს. სხვათა შორის მოგისმენთ ეს პიროვნება, მოგისმენთ და ვნახოთ, აბა ის მზად არის, რომ ურთიერთობა გაგრძელდეს და ვნახოთ, აბა რამდენად პერსპექტივა ექნება თქვენი ურთიერთობის გრძელვადიან, აი ამ ურთიერთობას რამდენად ექნება პერსპექტივა. რამდენად ექნება პერსპექტივა, ვნახოთ. ოხ, ნეტა ეს არ ამოსულიყო ახლა. ეს არის, გეტყვით ახლა ვერ რაც არის ეს. ეს არის манипуляция. თქვენ არ შეგიძლიათ უпросურად გიჭირთ აი ამ მოვლენების, ამ სიტუაციის მართვა. манипуляციის ქვეშ იმყოფებით, მაგიური ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, დესტრუქციული ხასიათის მაგიური ზეგავლენა. დესტრუქციული რას ნიშნავს, იცით? დესტრუქციული, ჩემო კარგო, ეს იმას ნიშნავს, რომ იმდენად დიდია ნეგატიური ენერგიების აი როგორ გითხრათ, წამოსვლა, ნიაღვარი მოდის თქვენკენ. ნეგატიური ენერგიების ნიაღვარი, რომელიც ახდენს თქვენი ბიოველის დესტრუქციას, გესმით? დარღვევას, რღვევას ახდენს. Da. Ამისათვის მე გითხარით თქვენ როგორც უნდა მოიქცეთ, ესე იგი თქვენ გყავთ მოშურნე ადამიანების რაღაცა ჯგუფი,
რომლებიც ალბათ ან ეწინააღმდეგებიან ამ ურთიერთობას, არ უნდათ ეს ურთიერთობა, შურთ ეს ურთიერთობა, გესმით? Ან უბრალოდ არ უნდათ რომ ამ ადამიანთან იყოთ. Მე სხვა ახსნა არ მაქვს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Კარგით, კი ბატონო, ეს ერთი შანსი, რომელიც არის მომავლიდან. Გაურკვეველია, გაურკვეველია. Კიდევ გეუბნებით რაღაც თითქოს ეს პერსონალურ გაშლასავით ითხოვდა და ითხოვდა რაღაცა. Აი, ვერაფრით ვერ ამოვლია ეს ინფორმაცია და ვერ მივიყვანე რაღაც დასასრულამდე. Კიდევ და კიდევ გრძელდებოდა. Ხო და დანარჩენს უკვე თქვენ თვითონ შეხედავთ, როგორ იქნება. Როგორ იქნება? Ეხლა ვნახოთ კიდევ სხვა შანსი. Რა შანსი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში მომავლიდან? Აბა ვნახოთ. Რა შანსი გამოჩნდება თქვენთვის მომავლიდან? Გარდა აი ამ შანსისა, რაზედაც მოგიყევით, რაზედაც ვისაუბრეთ, პირად ურთიერთობას ეხებოდა ეს. Ვნახოთ აბა მომავლიდან კიდევ რა შანსი მოდის თქვენკენ. Ეს რა არის? Ვნახოთ. Მომავლიდან შანსები, მოვლენები, სიტუაციები, სადაც უნდა იყოთ ფრთხილად. Აბა ვნახოთ. Აქ ჩანს რვიანის მონეტები, კი ბატონო. თქვენ ჩანხართ აგრეთვე რაღაცა ნერვიულობა ჩანს, იმედგაცრუება. Იცით რა არის, თქვენ რომ პირად ურთიერთობაში აი ესეთი რაღაც ცოტა დაძაბული, გაურკვეველი სიტუაცია გაქვთ, ხო? Ეს აისახება ყველაფერზე, თქვენს ხასიათზე, თქვენს განწყობაზე, თქვენს საქმიანობაზე, ყველაფერზე აისახება. ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს სიტუაციებს, ჩვენს ქმედებებს, ჩვენს ცხოვრებას, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ხო? Თქვენ რომ ასეთი განწყობით ხართ, შესაბამისად ასეთი ნეგატივიც მოდის თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ ეხლა, ტარო ჩვენ გვეხმარება ასეთნაირად, მიგვანიშნებს, გვაფრთხილებს, ვინც გაითვალისწინებს ამას, ის მოგებული იქნება. Მე ახლა რჩევას გაძლევთ თქვენ, რომ იყავით მეტად პოზიტიური, განეწყვეთ უფრო მეტად იმედიანად, რწმენით, პოზიტიურად და როგორც განეწყობით თქვენ, ხო, სამყარო ისეთნაირ სიტუაციებს გამოგზავნის თქვენკენ. გესმით? Თუ იქნებით მუდამ დაღვრემილი, დეპრესიაში, რწმენის გარეშე, რომ აი არაფრის რწმენა თუ არ გექნებათ, მაშინ რა იქნება? ყველაფერს თქვენ შეხედავთ რაღაც ნაცრის ფერფერებში, ხო? Და ნაცრის ფერფერებში რომ შევხედოთ ჩვენ ცხოვრებას, რას მივიღებთ მისგან? მისგან მივიღებთ მხოლოდ დეპრესიას, მხოლოდ ავადმყოფობას და მხოლოდ ნეგატიურ მოვლენებს, ხო ესეა? ამიტომ მეტად გავიცინოთ, გავხიარულდეთ და ვნახოთ აბა წითელი და შავი ბრილიანტების დასტა რას გვეტყვის. ეს არის აქ ჩანს თქვენი განვითარება მენტალურად. Აგრეთვე ეს არის ოთხიანის კვერთხები, ოთხიანის კვერთხები. Აქ ჩანს თქვენი მომჭირნეობა. ეტყობა ფინანსურად არც ისე სახარბიელოდ ხართ, იმიტომ რომ აქ ჩანს თქვენი მომჭირნეობა და იცით რა არის? Არ უпроსურად ეს არის ოთხიანის კვერთხები, უკაცრავად ოთხიანის კვერთხები. Აქ ჩანს მომავლის რაღაცა გეგმები, მომავლის გეგმებს სახავთ. Da, ეს არის რაღაც, იცით რა არის, მიაღწევთ კიდევაც თქვენ რაღაც აი კონდიციამდე, რაღაცა ბედნიერების, რაღაც კმაყოფილების კონდიციას მიაღწევთ და აი ამით იქნებით რაღაცა პერიოდი კმაყოფილი. Და ეს უნდა შეინარჩუნოთ ახლა ეს სტაბილურობა. Ვნახოთ აბა ეს სტაბილურობა რა სფეროშია? Რა სფეროში? Აი აქ ჩანს, ესე იგი, რაღაცა ორი მიმართულებით, ორი მიმართულება ჩანს თქვენს საქმიანობაში. ვერ გაგიკეთებიათ არჩევანი, რომელი უფრო მეტ სარგებელს მოგიტანთ. ამაზე თქვენ ფიქრობთ. Აბა ვნახოთ. ვნახოთ, რომელი უფრო მეტ სარგებელს მოგიტანთ. Упро ицит რომელი? Ერთი წამით აკეთგენაც სავდოთ აბა ეს. Ის საქმე მოგიტანთ თქვენ უფრო მეტ სარგებელს, რომელ სადაც იგრძნობთ რომ უფრო იზრდებით. გესმით? Სადაც უფრო მეტი ცოდნა მოდის.
თორემ მეორე საქმე არის უფრო რუტინული, უფრო სამუშაო. Შეიძლება აქედან უფრო მეტი შემოსავალი ქონდეთ მეორე საქმიდან, მაგრამ აქ ცოდნას იმდენს ვერ მიიღებთ გესმით. Ამიტომ ჩემი რჩევა არის რომ ისეთი საქმე აირჩიოთ, სადაც ცოდნასაც მიიღებთ. Მაგრამ შეიძლება ასეთი ანაზღაურება არ იყოს როგორც აი ამ მეორეში. Nu ეს რაღაცა აი ესეთი ვარიანტი ჩანს გესმით, ისეთი შანსი, ასე ვთქვათ, მომავლიდან ფინანსური რაღაცა შანსი. Და ეს მომწონს უკვე თქვენი სტაბილურობა ჩანს, რაღაც ჰარმონიზირება ჩანს და ამას ყველაფერს ძალიან სერიოზულად, ძალიან გაწონასწორებულად აი აკეთებთ ამ არჩევანს. Იცით რა, ფინანსური მიმართულებით თქვენ უფრო დამჯდარი ხართ და უფრო გონივრულად მოქმედებთ, ვიდრე პირად საკითხებში. Პირად საკითხებში დაბნეული ხართ. Pirat საკითხებში იბნევით, ნერვიულობთ და იმიტომ, გესმით? Ნერვიულობთ პირად საკითხებში თქვენ, დაძაბული ხართ. Არ გინდათ რომ ის პიროვნება გაუშვათ ხელიდან და დაძაბული ხართ და ნერვიულობთ. Ამიტომ მოეშვით, მოდუნდით და მიენდეთ ცხოვრებისეულ დინებას. Მიყევით, იმიტომ სამყარომ თვითონ ძალიან კარგად იცის, ვინ დატოვოს ჩვენს გვერდით და ვინ მოგვაშოროს. Da, abă vnachot, kide v ra șansi modis momavlidan vnachot. Ra șansi modis momavlidan. Isari pajis monetebi. Pajis monetebi. Ragaț ahali ambavi. Kargi ambavi modis. Moici care este kvenken. Șeli baisi os finansuri. Armate. Ba kide v geunibit. Kven upro gimartlept finansuri mimartulebit. Ai nahet, finansuri მიმართულებით, აი ai roitcoin, ღმერთივით იქნებით რა, გამართული. Nu ai să-ți anisiti, ცუდი შედარება გავაკეთე, მაგრამ აი ძალიან კარგად გაიმართებით წელში ფინანსური მიმართულებით. Ai nahet, nu sasauli. Ce vedeți, finansuri მიმართულებით, ce mucargo. Ai titcos, esari erdgari manu geșebeli, tkventuis, rom, irat urtiertobași, gaucot aricos, dați abuli situația, magram, finansuri მიმართულებით, hart. Ძალიან კარგად, გადასარევად შეიძლება ითქვას. Გადასარევად. Აი, ნახეთ, აქ ამოვიდა პირდაპირ უმაღლესი არგანი, ტუზის მონეტები. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ეს ფინანსური, აი ესეთი კარგი მდგომარეობა, დასკრინეთ, შეინახეთ ეს არგანი, რომ ამ უნიკალურმა ინფორმაციამ იმუშაოს. Ხო, აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. Da, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რა შანსები გაგიშვიათ ხელიდან და რა შანსები გამოჩნდება ისევ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ და ამ ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენგან, როგორც ინფორმაციის მიღებაში, მიღების სანაცვლოდ. Ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, რომ უკეთესად და უკეთესად იმუშაოს. Ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, შუამავალისთვის, თქვენსა და ტარო შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ თქვენთვის გავშალოთ ტარო და უშუალოდ თქვენ შეკითხვებზე და მიიღეთ პასუხები. Თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ასე მუშაობს ტარო ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი დღეები და მშვიდობიანი მომავალი ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.